აი, ხო, შემოდი, კიდე დროზე! დროზე! მადიაკებო! დამპლებო! ყველას გადაგეხსნებო! ღმერთი გადაგიხდეს! გიორგი! ღმერთი გადაგიხდეს! რის საფუძველზე მოხდები აქ? შენ არ იცი რომ ნიაკო არაფერ შუაში არ არის? იცი თუ არა რომ ნიაკო არაფერ შუაში არ არის? დაწნადი, ქალბატონო თამარ, დაწნადი, დამშვიდი. დაჩუმდი. იცი თუ არა რომ ნიაკო არაფერ შუაში არ არის? დაწნადი. მაინტერესებს იცი რომ ნიაკო არაფერ შუაში უკვე ხარ ქალბატონო თამარ, ისე რაღაცას გამაკეთებინებ მთელი საქართველო ჩემზე ილაპარაკებს. ე ამას თუ არ გავაკეთებ, მაგას დაგანახებ. მთელი საქართველო ჩემზე ილაპარაკებს. მაგას გავაკეთებ მე. რატო ხარ? თუ უსამართლოდ ექცევით ჩემთვის, მაგას გავაკეთებ. აი ოდნავ წვრილი. მოსული რატო? ამის მამუკა შემოდი გაეცი ოჯახს პასუხი მოდი შენ. აი ამაში, აი ამაში. ყველას. ვინ რატო ხარ? აი ამის დანაშაულში. რატო ხარ? ხო, ოდნავ არ დაუწევ. ვირავი? ხმას არ დაუწევ. ყველას არ გაკეთებ. ყველას აქ არის ხმას არ დაუწევ. და თუ არ დაწნარდები? ვინმე პასუხი? გაჩინება არ ნენა, გაჩინება არ. ხალხს არ უწარებენ. რა რის საფუძველზე მაინტერესებს რის საფუძველზე? რა წერია იქ განჩინებაში რის საფუძველზე მე? იყო ეს განჩინება, რომ გაეცნო ადვოკატი გიორგი. რა რის გიორგი რის საფუძველზე არის? გაეცნო სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე, რომელშიც ფორმალური რაღაცეები წერია, არაფერი კონკრეტული. რა მაინტერესებს რატო იჭერენ ნიაკოს, რატო მიტყავთ? მეხუთე მითხარ ხო მიცნობ მითხარ. აი სასამართლოს გადაწყვეტილების ნუ გაჩუმდი. რატომ? გიო, შენც ხო იცი რომ არანაირი სასამართლო გადაწყვეტილების საფუძველზე არ არის დამყარებული. დღეს ხო ეს ხო ყველაფერი გამოვა სააშკარაოზე. ხომ გაეცანი გიორგი?